ხანძარი ყვარლის რაიონის სოფელ ენისელში დამწვარია სამი საცხოვრებელი სახლი. თვითმხილველების ინფორმაციით თავდაპირველად ცეცხლი მიტოვებულ სახლში გაჩნდა. მათივე თქმით, აალება იმდენად ძლიერი იყო, რომ ის სხვა სახლებზეც გადავიდა. ცეცხლი უკვე ლიკვიდირებულია, ადგილზე ხუთი სახანძრო სამაშველო ბრიგადა მუშაობდა. მობილიზებული იყო პოლიციაც. წინასწარი ინფორმაციით, ხანძრის გამომწვევი მიზეზი სავარაუდოდ გაუმართავი ელექტროსადენები გახდა. ხალხი გარბის გამორბიდა, ცეცხლი კი კიდია თოკაც. ვიღაცა ცეცხლი, გავხედა ხედა რა ვორბურებული ეს. ერთი სახლიდან მეორეზე გადავიდა და ასე მეორე მესამეზე, ხო? მესამეზე. საიზო სამი სახლი. ავეჯი ტექნიკა. აგერ ნახეთ, არაფერი აგერ სუნთელ დამწარი ავეჯი.